რამდენიმე კრიტიკული ფრონტიარი გამოყოფილი. ძლავრი ტექნიკა უკვე ადგილზეა მობილიზებული ამ წუთას. დილის 6 საათამდე იმ ზონებში, სადაც არის გავრცელების საშიშროება, გზები იქნება ორგანიზებული. დილის, როგორც კი ინათებს, ცოცხალი ძალის მობილიზებაც გაკეთებული გვაქვს და როგორც სახანძრო, ასევე საავიაციო ტექნიკით ერთდროულად დაიწყებთ. სამი კრიტიკული ზონა არის. ეს არის ახალი გაშენებული ტყის ზონა თორტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს არის წაღვერთან მიმდებარე სერი, სადაც უნდა ლოკალიზება გავაკეთოთ, რომ არ გავრცელდეს ცეცხლი, და ეს არის სოფელი დაბა, სადაც ნაკლები საშიშროება გამომდინარე იქიდან, რამ დინამიკას ჩვენ გვაქვს ამ მომენტში. სამივე ამ ფრონტზე ცოცხალი ძალაც ორგანიზებულია, ტექნიკა არის მობილიზებული. უკვე ადგილზეა ის ბულდოზერები, რომლებიც გაიყვანენ გზებს, და არანაირი საჭიროება უკაცრავად იმისი, რომ ცოცხალი ძალა, მოხალისეები, ახლა მოვიდა ინფორმაცია, რომ აპირებენ ჩამოსვლას, ამის საჭიროება არ არსებობს. ბაკურიანში დამსვენებლებს არაფერი არ ემუქრება და ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ იქიდან დამსვენებლებმა არ ინერვიულონ, იმიტომ რომ იქითკენ გავრცელების საშიშროება არ არსებობს და ასევე არანაირი პანიკის საფუძველი არ არსებობს. ჩვენ მთლიანად ვაკონტროლებთ ამ მომენტში სიტუაციას, დილისთვის ვემზადებით, დილამდე ვიმუშავებთ ტექნიკის საშუალებით, დილას ყველა შესაძლო საშუალებებით ერთდროულად შეუტევთ ამ სამივე ფრონტს. დიდი მადლობა. დილას დაზუსტდება მთლიანი ტექნიკის რაოდენობა. მთელი ღამის განმავლობაში კომუნიკაციაში ვართ ჩვენს მეზობლებთან და მაქსიმალური დახმარება იქნება.